მოგესალმებით მეგობრებო. მე ვარ Electro Gamers და დღეს მე ამ ვიდეოში მინდა განახოთ ჩემი live effect-ი და აი ამ დექით ვთამაშებ მეგობრებო. როგორც იქნა დაგიბრუნდით, რავი, ძალიან დიდი ხანია ვიდეო არ დამიდია, მართლა ძალიან დიდი ხანია და დღეს მე ამ ვიდეოში მინდა გამოვცადო ჩემი Battle deck-ი. ვარ კლანში, შეგიძლიათ შემოხვიდეთ აი ამ კლანში. რავი, შეგიძლიათ შემოხვიდეთ, ქვია კლანს მურუსა YouTube, ან W W კი არა და მურუსა მოკლედ რა, მეგობრებო, შეგიძლიათ შემოხვიდეთ YT. მოკლედ გავაკეთოთ, მოდით ეფექტი, მანამდე სანამ გავაკეთებდი, განახებთ, აი ჩემ თითქმის ვიგებდი. 3 და 1 1 0 2 და 1, ნუ 1 და 1 დრაფტი დამთავრდა, აქ წავაგე, აქ მოვიგე ამ შემთხვევაში, არა, ეს სხვა დექებია. აი ამ დექით, ნუ ფრე დავამთავრე, ამ დექით მოვიგე, ასევე კიდე მოვიგე და კიდე მოვიგე. ეხლა კი გაჩვენებთ ერთ effect, live effects. მუსიკა ძალიან ხმამაღლა არის, ალბათ, რავი, იმედია არ არის. გავაკეთებთ live effect-ი. ხო, ნუ ხვდებით Harry Potters, ხო, Harry Potter-ი. ჩემი საყვარელი სერიალი. სერიალი კი, ფილმი. აქ, აი ამ შემთხვევისთვის დაგვჭირდება ამ ესე გავაკეთოთ. ამ შემთხვევისთვის დაგვჭირდება სქელეტრონი. აქ ზაპი გამოვიყენოთ, აქ კი სქელეტრონები დაგვჭირდება, რა თქმა უნდა. ხოლო აქ დაგვეხმარება ეს და აქ რაკეტა იმე ვაიმე ჯანდაბა. რა ვიცი, იმედი მაქვს ცოტა წინ. გთხოვ, მოხვდი რაკეტა. რა, არ მოხვდა. ო, მოხვდა, ძალიან კარგი. იმედია მოვიგებთ არა. ჯანდაბა, მან გამოიყენა პოისონი. მაგრამ არა უშორო მეგობრებო, ჩვენ შეიძლება მოვუგოთ, არ ვიცი როგორ დამთავრდება ეს ხელი, იმედია მოვიგებთ. 4 ლეველზე მყავს გობლინ ბარელი, რაც ძალიან კარგი არის მეგობრებო, აი მართლა ძალიან კარგი არის. აქ გამოვიყენოთ ზაპი, ხოლო აუ ჯანდაბა, აქ კი იმედია მოვიგებთ. Oh fuck. არა უშორო მეგობრებო, აქ სქელეთრონები, აქ კი, ოუ, რა მაგარია, ერთი დარტყმით უნდა ვგრევთ ყველაფერს. ძალიან კარგია მეგობრებო. ეს მართლა ძალიან კარგი არის. აი ამ შემთხვევისთვის მინდა ზაპი. ორ ლეველზე მყავს, რა თქმა უნდა, Ice Wizard-ი მეგობრებო. Crown Chest-ში დავსვი, ეს Ice Wizard-ი, იმედია. აუ, აქ რა ცუდი არის აქ რომ ესე გავაკეთოთ, ხოლო ეს ასე ჯანდაბა, აუ, ძალიან ცუდად დამთავრდა ეს. იმედია ფრეს დავამთავრებთ, რავი, ესე უფრო არა, ახლა ამას რო დაუსვათ, ეს მთლად უფრო ცუდია, ამიტომ აქ გამოვიყენოთ ზაპი, ჯანდაბა, სენსორი მიჭედავს მეგობრებო ცოტათი და ამიტომ არ შეიმჩნიოთ. აქ კი ესე ძალიან აუ ფაკ. არა უშორო მეგობრებო, აქ კი გაუნა თავისუფლად შეგიძლია გაუნადგუროთ ბაზა, აქ კი აქ კი წავაგეთ ჯანდაბა. რაკეტა, არა, აზრი აღარ აქვს, არა, აზრი არ აქვს. აქ კი რაკეტა გამოვიყენოთ, მეგობრებო, აქ რავი, პრინცესასთვის, აუ ჯანდაბა. პრინცესას ავაცილეთ, მაგრამ გაგვაორა. სამწუხაროდ გაგვაორა. ძალიან ცუდია. აქ კი გავუშვათ, აუ, სქელეთრონები ვიღა დავათ საბოლოოდ. ძალიან ცუდია მეგობრებო. ჰარი პოტერთან წავაგეთ. მაგრამ არა უშავ რა ჩემო მეგობრებო, რა ვიცი, ეს ჩემი დაწყობილი დექი არის ეს. ამ შემთხვევისთვის წავაგეთ, მაგრამ ძლიერი მოთამაშე იყო, თან მას პრინცესა ყავდა, რაც ძალიან კარგი ლეჯენდარია, ჩემი საყვარელი ლეჯენდარია. მაგრამ რას ვიზამთ? აქ კი ესეთი ეფექტი გავუკეთოთ, ბეთელი, რავი, ესეც კარგი იქნებოდა. Fuck. ცუდი არ არის, რავი, რატო? აუ, fuck, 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 თხოვ. მოიგერიე, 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 მოიგერიე. არც ერთხელ და ეგრე. მე უფრო მეტი დემეიჯი გავუკეთე. აუ, ჯანდაბა, ამას მოვიგერიებ ნაითით. რავი, ზოგი ეძახის კნაითს, რატომ ეძახიან კნაითს, არ ვიცი, მეგობრებო. სამწუხაროდ რატომა? პა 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 პა. ძალიან კარგია, მარტივად მოვიგერიეთ. აქ კი ზაპი მოვამზადოთ. აუ, ცუდად არ გააკეთა რა გინდათ? რატომ? ცუდი არ იყო. ზაპი, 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 აუ, ჯანდაბა. აუჩ. ახლა კი ეს გავუკეთოთ. ძალიან მეხმარება ეს. აუ, მედია მუსიკა ხმამაღალზე ძალიან ხმამაღალზეც არ არის. მართლა მეხმარება, აი ეს ოთხი სკელეტონი, რა ვიცი, ადრე სამი იყო, ეხლა აპდეიტ რო გამოვიდა. აი როგორც ხედავთ მეგობრებო, ეს ხელი მგონი იმედია მოვიგეთ. აუ, ჯერ წინ არის, მაგრამ რა ვიცი, მოვლენებს არ გავუსწორებთ. აუ, ჯანდაბა, ამას მოვიგერიებ მხოლოდ ამით და ამით შეიძლება მაგით მოვიგერიო. შეხედეთ მეგობრებო, ორლეველიანი აისი ძალიან ბევრს აკლებს. აქ კი რაკეტა გავუშვათ. ჯანდაბა. ოუ, რა კარგია მოხსნა. ამას აი ეს გავუშვათ, აი აქ. ჯანდაბა. ოუ, რა კარგია. ეგრევე, აი დააკვირდით მეგობრებო. უბრალოდ მან ეროუ იხმარა, რაც ჩემთვის ძალიან ცუდი არის. იმედია არ წავაგებთ ამ ხელს და არა, არა, აგვიღო ეს ტაუერი, ცალი ტაუერი. მაგრამ არა უშავ რა, აგვიღო ცალი ტაუერი, მაგრამ არა რატომ? არა უშავ რა. ახლა კი გავუკეთოთ ერთი live attack, live attack. Yes, yes, კიდევ კარგი, კიდევ კარგი, ჯანდაბა. Holy shit, კარგი, მეღადავები. აუ, რაკეტა ავაცილეთ? კი, ავაცილეთ სამწუხაროდ three skeletons. ჯანდაბა, ზაპი! აუ, ზაპიც ავაცილეთ სამწუხაროდ. ვაიმე. ეს ხელი არ უნდა წავაგოთ, მეგობრებო, მართლა ძალიან მაგარი. ეთე არ წავაგეთ ეს ხელიც სამწუხაროდ. რას ვიზამთ? არა! ვაიმე, დამერხა. ვაიმე, ეს ხელი რო წამოვიგოთ, ვაიმე, ვაიმე, რა მაგარი იქნება. Zap. Okay, bro. Very cool. Oh my god, არ არსებობს. შანსი არ არის. რაკეტა! არ არსებობს! რაკეტა, რაკეტა მალე არა, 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 ტა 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 ტა. Please, რაკეტა, გთხოვ, გთხოვ, ეგა, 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 ეს ჩვენ უნდა მოვიგოთ. არა! ჯანდაბა, oh my god. არა. აი მოგება შეგვეძლო მეგობრებო ამ ხელის. მაგრამ საიდან მოასწრო უბრალოდ მან ეს, აი საიდან მოასწრო უბრალოდ, არ ვიცი, ამდენი ელექსირი, დაბլ ელექსირი კი იყო დაწყებული, მაგრამ საიდან მოასწრო, ნამდვილად არ ვიცი, ვერ გეტყვით. So good luck. Okay. Let's on. აქ სამწუხაროდ ეს არ გამოგვადგება. Skeleton. კარგი რა, რაკეტა მომეცი. Oh my god, zap, ჩქარა, ჩქარა. ეგრე. ეგრე, ეგრე, რაკეტა, please, please not a big. ჯანდაბა! Yes, დავსუ ყველა. არის, როგორც იქნა. კიდევ კარგი. ჰაჰა, გაბრაზდა, გაგვიბრაზდა ჩქარა. არა, ვერ მოვასწრებთ, კიდევ კარგი არ დავაჭირე აქ. ვერ მოვასწრებთ სამწუხაროდ მეგობრებო. აქ დაგვეხმარება აისი, როგორც ხედავთ, აისი არის, რავი, უძლიერესი ლეჯენდარი. აი, სადეფაოთ არის ძალიან მაგარი მეგობრებო. მე ვფიქრობ ასე, იმიტომ რომ აი, ასე, ასე გამოგვადგება არა, არა, გაგვინადგურა, მაგრამ ოუ, ჯანდაბა, რა კარგია, არ გაუნადგურებია და არის ეგრე. ძალიან კარგია, მეგობრებო. ხო, მიდი, ეგრე. ოუ, ჯანდაბა, რა მაგარია. ორ ლეველიანმა აისმა გაუნადგურა მისი ოუ, კარგი. კარგი მეგობარო. მე მაქვს რაკეტა. Please, please, მოვარტყი, მოვარტყი. აი ეგრე. მიდი! ჯანდაბა! ოუ, რა კარგია. თითქმის არ შეხებია ჩვენ თაუერს, მეგობრებო. რაც ძალიან მაგრად მაწყობს, ეს მართლა ძალიან კარგი არის. ოუ, ყველას რატო ყავს ეს რა ქვია? ჯანდაბა, ჯანდაბა, ოუ. მაგრამ არა უშო რა. სამწუხაროა. პირველი აისი რატო აი პროსტა რატო მიდის პირველი აისი არ ვიცი. როდესაც უფრო ჩქარი არის ნაითი, ხო? გასამებად შეგვიძლია მეგობრებო. გავასამეთ კიდეც. დაგვნებდა ის უკვე. აჰა, ეგ არის. არც დაგვჭირებია რაკეტა, მეგობრებო. გავასამეთ. უბრალოდ იქ დავუშვი მე თვითონ შეცდომა. პირდაპირ როგორ გამიმიშვა ეს რაკეტა, ხო, ეგრევე გავნადგურებდით მის towers. ძალიან კარგი იქნებოდა. ეხლა კი გავაკეთოთ ერთ live effect-ი. მაქვს სამი აქაუნთი მეგობრებო, ერთზე ვარ არენა 4-ზე, ახლა მაღალზე იქნება უეჭველი. ხო, ხო, ვარ არენა 4-ზე ერთ აქაუნთზე, მეორე არენა 8-ზე, რომელზეც უცებ ავდივარ არენა 9-ზეა ვარ. რა და ახლა ეს და ეს აქაუნთით. ძალიან კარგი. Oh fucking shit, რა გავაკეთოთ? აქ დავუგდოთ. ეს კიდე აქ, აქ, ესეც. Oh my god. აი თავისუფლად შეგვიძლია უბრალოდ რომ მოვიგერიოთ აი ეს პეკა ხო? პეკა ქვია, რა თქმა უნდა, თავისუფლად შეგვიძლია მოვიგერიოთ. აი მე ხო რა უკვე მეორე გავუშვი, არ ვნებდები მეგობრებო. აქ კი გამოგვადგება ზაპი, რა თქმა უნდა, პირდაპირ ვანადგურებს რა ქვია, გვარდები ქვია მგონი, არ ვცდები. მან კარგი დემეჯი გააკეთა ჩვენს ტოვერზე, რაც ძალიან ცუდი არის. რავი, რამე სხვა მუსიკას ჩავრთავ ჯობია. მარშმალ ძალიან კარგი. არ ხვდება მგონი, მეგობრებო, არ ხვდება. გავუშვათ ეს აქ კი გობლინ ბარელიც გავუშვათ, რომელიც გვყავს, რა თქმა უნდა, 9 ლეველზე. ძალიან კარგია, მაგრამ გავაკეთეთ ძალიან ელექტრო, აი თავისუფლად შეუძლია მოერიოს ელექტრო ჩვეულებრივ ხო, ნაიტ შეუძლია თავისუფლად მოერიოს იმას ზაპი. რა ქვია, ჯანდაბა ელექტროს. აუ, კაი, მე გადავები? არა, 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 არა. კაი, არა უშო რა მეგობრებო, პირველს გავუშვებ Hog Riders, შემდეგ კი არა, იმას დაცვაში გამოვიყენებ, ჯობია, მეგობრებო. ჯანდაბა. აი, უყურეთ, მეგობრებო, ერთი დარტყმით ვანადგურებთ უკვე. ისეთი ძან მაგარია. აი, ნაითი როგორც ხედავთ, ეხა, ნუ ტავერი დაეხმარება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერევა. აქ გობლინ ბარელი არც კი დაგვჭირდება, რადგან რაკეტა, ნუ რა ვიცი, არ მინდა რაკეტა, რავი, რატომღაც ეგრე ვთვლი. აი, რაკეტა ეხლა კი დამჭირდება. ანუ რა თქმა უნდა, შეიძლება ვერ მოვარტყა პეკას, მაგრამ რაც მთავარია, მოვარტყი. კი, გვერდებსაც გავნადგურებ ეხლავე მეგობრებო, ჯანდაბა. აქ დავუდგოთ ეს, ესეც, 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 ნაითიც, oh my god. Jesus fucking crazy, are you kidding me? ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. აუ, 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 ტა ტა ტა. არის, კიდევ კარგი, კიდევ კარგი. გთხოვ, გააჩერე, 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 გააჩერე. არის, სო, ეგ არის. ვერ დაარტყა. What the fuck? Are you kidding me? არა, ვერ მოასწრებს. ნუ მაინც ყოველ შემთხვევისთვის გავაკეთოთ. და ეს ხელიც მოვიგეთ მეგობრებო. სამწუხაროდ გავაერთეთ და ვერ გავასამეთ, მაგრამ ძალიან მაგარია, მაგარი დექი არის. შეგიძლიათ, რა ვიცი, გადაიტანოთ, თქვენ დააყენოთ და თავისუფლად მოიგებთ. რა ვიცი, აი ეს დექი არის. Ice Wizard-ის დექი არის მეგობრებო, თუ გყავთ, თუ არ და Ice Wizard-ის ჩამონაცვლებლად შეგიძლიათ ჩაანაცვლოთ ჩვეულებრივი Wizard-ითაც, რა ვიცი, ჩვეულებრივი Wizard-იც ძალიან მაგარია, აქ კი ბოლო ერთ ლეველზე მყავს. ამ Wizard-ი ხუთ ლეველზე, ნუ როგორც ყველაფერი ნახეთ, მაკლია ძალიან ცოტა ქარდი, უბრალოდ თითქმის ლეჯენდარები მაკლია და ორი ქარდია, რომელიც დამიზიდება არენა 9-ზე და ერთი ჰეალ სპელი, რომელიც დამიზიდება არენა 10-ზე. მაგრამ წინა აქაუნტზე, რომელი აქაუნტიც გამიტეხეს, მეგობრებო, აი ეს აქაუნთი.